24-27 ივლისს ქალაქ სენაკში კახა ჟვანიას სახელობის საერთაშორისო ტურნირი ჩატარდა, რომელშიც მონაწილეობა გორის ავთანდილ შოშიაშვილის სახელობის კრივის სკოლის მოსწავლეებმა მიიღეს. ტურნირზე გორელმა სპორტსმენებმა ორი მესამე ადგილი მოიპოვეს. ტურნირი მიზნად ისახავს ახალგაზრდა სპორტსმენების ევროპის ჩემპიონატისთვის მომზადებას. 24-27 ივლისს ქალაქ სენაკში ჩატარდა საერთაშორისო ტურნირი კახა ჟვანიას სახელობის, სადაც მიიღო ჩვენი სკოლის ნაკრებმა მონაწილეობა და გაგვიხდა ორი ფინალისტი და ორი მესამე ადგილი. ეს ტურნირები ტარდება იმისთვის, რომ მომავალში ჩვენმა ბიჭებმა მიიღონ გამოცდილება და სხვადასხვა შეჯიბრებებში მათ წინ აქვთ ევროპის ჩემპიონატი და ამ მიზნით ტარდება ტურნირები, უფრო უკეთესად რომ მოემზადონ და შემდეგში უფრო უკეთესი შედეგი ააჩვენონ ჩვენმა სპორტსმენებმა. 23-27 ივლისის ჩათვლით ჩატარდა კახაბერ ჟვანიას სახელობის ტურნირი სენაკში, სადაც ჩავატარე ორი ბრძოლა. პირველი მოვიგე, მეორე სამწუხაროდ დავმარცხდი, დავიკავე მეორე ადგილი და შემდეგში ვეცდები გავაუმჯობესო. მადლობას ვუხდი ჩემს პირად მწვრთნელს გიორგი ღვინიაშვილს და ყველა იმას, ვინც წვლილი შეიტანა ჩემს წარმატებაში. ქალაქ სენაკში ჩატარდა კახაბერ ჟვანიას ტურნირი, სადაც მივიღეთ მონაწილეობა. ჩავატარე სამი შეხვედრა, სადაც ორში გავიმარჯვე და მესამეში სამწუხაროდ დავმარცხდი. პირველი ჩხუბი ჩავატარე ჭიათურელთან და დავამარცხე, მეორე ჩავატარე თბილისელთან და დავამარცხე და მესამე ჩავატარე თბილისელთან და დავმარცხდი მესამეში. აი სამომავლო გეგმებზეც რომ გვითხრათ, თუ რავი, ალბათ უფრო გავაუმჯობესებ სამომავლოდ რა, პირველ ადგილს მოვიპოვებ. რავი, ღმერთის წყალობით.